თბილისი. კოლონის ქუჩა. 1904 წელი. ეი! ეი! რა იყო? ეგე? როგორი იქნება ხაშვეთის ახალი დაზა? რავი აბა, კი იყო ეგზარქოს ალექსისთან, ივანე ამილახვარი, მაგრამ რა? ამილახვარს უთქომს, როგორ ჩვენი წინაპრები აშენებდნენ, ისე უნდა აშენდეს ახალი ქაშვეთიო. მერე ეგზარქოს უპასუხნია. ადრე თქვენი წინაპრები ბევრს სისულელეს აკეთებდნენ და ყველაფერს ხომარ გაიმეორებთ. Sarà costruito di pietra bianca. Ma gli operai sono bravi! Mi credi? Tu devi credermi! Io devo costruire una chiesa bellissima! Certi magas mi chme. Tutto il mio possibile per fare un capolavoro vero e proprio! Ci sarà un campanile molto bello! E qui ci sarà un battisterio per... Pensate, mi sacco così? Scusi! E il patron si aspetta a salvare su. Un momento! დავით სარაჯიშვილი გახლავართ, სინიორ ანდრეულეთი. დავერო! წარმოუდგენელია. სარაჯიშვილი. ბევრი მსმენია თქვენზე. პრეგო. სინიორ ანჯელო, საქმე ის გახლავთ, რომ ქაშვეთის ტაძარი, რომლის დაპროექტებაც თქვენ და ბატონ დიუტელც მოგანდეს, ქართველებისთვის ძველთა ძველი სიწმინდე. ამიტომაც ამ ადგილას ჩვენი ტრადიციული არქიტექტურის მიხედვით უნდა აშენდეს ტაძარი. კი, მაგრამ რუსეთის სინოდი, ეგზარქოსი, კავკასიის მთავარმართებელი? თქვენ მოწუხართ, მათ დათანხმებას ჩემთავზევით. ეს ამანსია. დანარჩენს მერე მიიღებთ. სინიორ ანჯელო, ახლა პირდაპირ გაემგზავრებით იმ ტაძართან, რომელიც 900 წლისაა და რომელიც ზუსტი 100 წლის უნდა დადგათ. დანგრეული ქაშვეთის ადგილას. მშვიდობიან მგზავრობას გისურვებთ. ასონა პაცი, გიჯორჯანი! ეს ქართველები. გიჯები, გიჯები! სინიორ ანჯელო ანდრეულეთის, ისე როგორც მოკდავთა უმეტესობას ფული, ძალიან უყვარდა. მაგრამ ასევე უყვარდა თავისი საქმე. ამიტომ გზად 1000 კითხვა დაანჯაობდა. როგორი ტაძარი დახვდებოდა იქ? გამოდგებოდა კი ის მისი დახვეწილი გემოვნების მუზად. ახალი ქაშვეთი 100 წლისაა, 1000-ლოვანი სამთავისის არქიტექტურით. გააგრძელე საქართველოს ისტორია.